საბერძნეთი ცნობილი ტურისტული ქვეყანა სამხრეთ ევროპაში, რომელიც 100,000-ობით ქართველისთვის მეორე სამშობლოდ იქცა. ცნობილია თავისი ულამაზესი კუნძულებით, კამკამას ზღვით და უმდიდრესი ისტორიით. წელიწადში 36 მილიონ ტურისტზე მეტი ჩადის. ადგილზე კი 10 მილიონი ბერძენი ცხოვრობს. აქ მოგზაურობა უკვე ძალიან მარტივად და იაფად არის შესაძლებელი. ზამთრის პერიოდში დედაქალაქი ათენი და მიმდებარე კუნძულები შეგიძლიათ დაათვალიეროთ. ზაფხულში კი აუცილებლად უნდა ესტუმროთ მის სამხრეთის კუნძულებს. დედაქალაქ ათენში მთავარ ღირსშესანიშნაობად ითვლება აკროპოლისი. ციხესიმაგრე, რომლის ისტორიაც ძველი წელთაღრიცხვით მე-15 საუკუნეში იწყება. სწორედ აკროპოლისის დათვალიერებით დაიწყეთ ათენის აღმოჩენა. ესე გამოიყურება, ეხლა აკროპოლისის მიმდებარე ტერიტორია, აქედან უკვე იწყება თვითონ ასვლა. აქაც სტანდარტულად 4 სართულიანი კორპუსები არის წარმოდგენილი ათენში და იცავენ ერთ სტანდარტს, ეხლა ძალიან კარგი ამინდი გამოვიდეთ, 11 გრადუსი, ვიწყებთ ეხლა უკვე ასვლას აკროპოლისზე. ასე ჩამოვედით ჩვენს ულამაზეს ათენში, წითელღამით ჩამოვედით და ეხლა დილით უკვე დავიწყეთ ჩვენი ტური, ათენის ტური, რა თქმა უნდა, ისტორიული აკროპოლისის დათვალიერებით. ეხლა მოვდივართ ამ აკროპოლისის ტერიტორიაზე. ეხლა ვართ ჩვენ ჰეროდეს მიერ აშენებულ ამ თეატრის ტერიტორიაზე, რომელიც ასე გამოიყურებოდა ადრე და ახლა ასეთი არის. დღევანდელ დღეს ასეთი ამფითეატრი შენარჩუნებული, ანუ თავის ცოლის საპატივცემულო დააგო, ასე ვთქვათ და შემდეგ ეს ათენელებს აჩუქა, აქ იმართებოდა მუსიკალური წვეულებები, სხვადასხვა ფილოსოფიური შეკრებები და იტევდა 6,000 ადამიანს. ესეთი ლამაზი არის, სულ მარმარილოს კიბეებით არის გაკეთებული. ჩემს უკან ჩანს უკვე ეს ტაძრის ნაწილები, ასე ვთქვათ. ერთადერთი რაც დამხდა შეცვლილი, წინა წლებში რაც ვარ ნამყოფი აქ, რომ ადრე უფასო იყო აქ ამოსვლა და ეხლა 10 ევრო არის შემოსვლა. მაგრამ აკროპოლისის გარდა სხვადასხვა ღირსშესანიშნაობებსაც ათვალიერებ, როგორც არის სხვადასხვა ამფითეატრები, ნამარხები და ასე შემდეგ. ესეთი ხალხმრავლობა არის დილის 9 საათზე უკვე. აქედან რა თქმა უნდა ეს ხედები იშლება. და ესეც მთავარი ნაწილი, ეხლა უკვე ვიწყებთ შესვლას. ესეც ჩვენი ცნობილი აკროპოლი, ულამაზესი ქალღმერთი ათენას ტაძარი, ერთ-ერთი ტოპ ღირსშესანიშნაობა მსოფლიოში და შესაბამისად დილის 9 საათზე ნახეთ უკვე რამდენი ვიზიტორი ყავს. იმ პერიოდში ქალაქის მფარველი ღმერთების სახელზე აგებდნენ ტაძრებს. აქ მოგზაურობა პირდაპირ წარსულში გაბრუნებს. აკროპოლისის ნანგრევებში ნაპოვნია მატერიალური კულტურული მრავალი ძეგლი, ძველი წელთაღრიცხვის მე-5 საუკუნის არქიტექტურული და ქანდაკების თვალსაჩინო ნიმუშები. მათი დიდი ნაწილი მოთავსებულია ბრიტანეთის მუზეუმში. საბერძნეთის დროშა, აქეთ ლიკავიტოს გორა, წმინდა გიორგის ეკლესია, მთელი ქალაქის ხედი, მოტრიალდები აქეთ და შეხედეთ რა ხდება უკვე დილის 10:30-ზე. სასწაული. ძალიან საყვარელად მოგონა. ესეთი საინტერესო აქსესუარი წამოიღო სპეციალურად, იმბოლურად, აკროპოლის ფონზე დავდიქი ხა. იმედია წინ უფრო საინტერესო ისტორიები გველოდება. კარგი ვქენით, რომ დილით მოვედით, იმიტომ რომ შეხედეთ რამდენი ხალხი მოემატა.
11:09 არის ახლა და ძალიან ბევრი ხალხი მოვიდა. შევუკვეთეთ ტრადიციული ბერძნული საუზმე გამოიყურება აი ასე. აი ქალბატონი ელენე უკვე გემრიელად მიირთმე. ყველამ შევუკვეთეთ. დაახლოებით წააგავს ინგლისურ საუზმეს. საბერძნეთის პარლამენტთან ჯარისკაცი მცველების ცვლა ერთ-ერთ ტურისტულ აქტივობად ითვლება. აქ მუდმივად უამრავი ტურისტია, რათა საკუთარი თვალით ნახონ ეს პროცესი. აქ მცველები 24 საათით განან და ყოველ საათში ერთხელ იცვლებიან. ისინი ვალდებულები არიან, რომ ამ 1 საათის განმავლობაში გაუძრაულად იდგნენ ამინდის და სხვადასხვა სირთულეების მიუხედავად. ეხლა მოვედით ცნობილ სინდაგმას მოედანზე. პარლამენტის შენობის წინ. რამდენიმე წლის წინ აქ თავისუფლად შეგიძლია გადასულიყავი და მის გვერდით დამდგარიყავი გადაგეღო ფოტო, მაგრამ ბოლო 3 წელი არის ეს აკრძალეს, იმიტომ რომ შეაწუხეს ტურისტებმა, არ შეიძლება ზოგადად მათთან დალაპარაკება და ასე შემდეგ და ზოგადად ესენი არიან ყველაზე ესეთი ძლიერი, ჯანსაღი ბერძენი ჯარისკაცები. მეტრა 90-დან იწყება სიმაღლე, ეს სტანდარტებით არიან შერჩეულები. გამოვედით ათენის ქუჩებში, ახლა სინდაგმას მოედნიდან ჩავდივართ უნივერსიტეტის პანეპისტიმიოს მიმართულებით, აი თითქმის არაფერი არ არის შეცვლილი, ტრანსპორტიც კი ძალიან ისეთი საყვარელი გარემო არის, ძალიან მიყვარს ეს ქალაქი და მინდა რომ სულ კარგად იყოს, წარმატებული ქვეყანა იყოს. შემდეგ ღირსშესანიშნაობად მოვინახულეთ ეს ულამაზესი შენობა, ეგრეთ წოდებული პლატონის აკადემია, რომელიც პლატონმა ფილოსოფიურ სკოლად დაარსა ძველი წელთაღრიცხვით 393 წელს. დღეს აქ მდებარეობს უძველესი უნივერსიტეტი და ეროვნული ბიბლიოთეკა. აკადემიის დღევანდელი სახე 1859 წელს შექმნა დანიელმა არქიტექტორმა თეოდორ ჰანსენმა. ის შექმნისას ძველი წელთაღრიცხვის მე-5 საუკუნის ანტიკური არქიტექტურის ნიუშებს დაეყრდნო. აი ესე გრძელდება უნივერსიტეტის შენობა, არის იქით, წინ მეტროს გაჩერებაც არის. შემდეგი ღირსშესანიშნაობა კი ათენის თავზე მდებარე ლიკავიტოს გორა, საიდანაც იშლება ხედები მთელს ქალაქზე. დავიწყეთ ამოსვლა ცნობილი ლიკავიტოს გორაზე, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი პუნქტი მთელს ათენში. აი ეს ეკლესია არის ზემოთ. და ცოტა რთული ასასვლელი არის აღმართის კუთხით, მაგრამ ძალიან ლამაზი ხედები რომ გადაიშალა, ეს გვამხნევებს რომ მარტივად გავიაროთ ეს გზა. აქ მოხვედრა შესაძლებელია როგორც ფეხით, ასევე მანქანით და საბაგიროთი. ჩვენ ფეხით ასვლა ვამჯობინეთ. ქართველი რის ქართველია. თავისი კვალი თუ არ დატოვა ყველგან. აი ხო ხედავთ აი ქართულ სახელებს, კაქტუსის ფოთოლზე ამოტვიფრულს, ვაუ, ძალიან ორიგინალური არის. მოკლედ რა. აბა როგორ მოგეწონათ გოგონებო? ძალიან მოგეწონათ, ძალიან. გიხარია ძალიან. ძალიან ლამაზი ადგილები. კი, მთელი ხედი ჩანს. წმინდა გიორგის ეკლესია არის აქ ცნობილი, რომელიც ათენის ყველა მხრიდან ჩანს. აქ ძირითადად ბერძნები აღნიშნავენ სხვადასხვა რელიგიურ დღესასწაულებს და აღდგომის დღესასწაული ყველაზე მასშტაბურად აღინიშნება აქ. ფეიერვერკები
და ლამაზი არის, მოკლედ ერთ-ერთი მთავარი ღირსშესანიშნაობა არის ათენის. გუჯგუჯა. ბერძნებიც ჩვენს მსგავსად მართლმადიდებლები არიან, მაგრამ ეკლესიის სტილი, ანუ ეკლესიები განსხვავდება ჩვენი მართლმადიდებლური ეკლესიებისგან. აი უფრო ესეთი ფერადი და სხვანაირი ფორმის და გამოსახულების ესეთი დიზაინი არის. ძალიან ლამაზია, დიდი მასშტაბური ეკლესიები არის აქაც. შემდეგ დღეს გადავწყვეტეთ მოგვენახულებინა ათენთან ახლოს მდებარე კუნძული ეგინა, რომელიც ერთ-ერთი ისტორიული უძველესი კუნძულია. გათენდა ახალი დღე. დღეს მივემგზავრებით კუნძულ ეგინაზე, ეხლა გამოვედით პორტში, პირეას პორტი ათენში და აი ამ გემით მივემგზავრებით, მივდივართ 1 საათი და 10 წუთი უნდა ვიმგზავროთ. დილით წავალთ, საღამოს დავბრუნდებით. ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ამედიც კარგი გამოგვივიდა. გამომდინარე იქიდან რომ კუნძული არის საკმაოდ ახლოს, ამიტომ გადავწყვეტეთ რომ დაგვემატებინა ტურში კუნძულიც ჩაგვესვა, იმიტომ რომ როგორც ვიცით საბერძნეთის კუნძულები საკმაოდ მოხიბლელი ლამაზი შთამბეჭდავი არის და სანაპიროზე დავაგემოვნოთ ძვლის პროდუქტები და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი კუნძულები აქვს ზოგადად საბერძნეთს, ვიცით რომ დაახლოებით 3000 კუნძულამდე არის და გემებით მოგზაურობა გადაადგილება საკმაოდ აქტუალური არის. აი, აქ ისვენებენ ჩვენი ჯგუფის წევრები, ესე მზეზე ფიცხებიან, ძალიან კარგი ამინდი არის. და ეხლა უკვე სადაც არის დაიწყება. იზრა ზუსტად დროულად ჩვენი გემი დავტოვეთ ეხლა პორტი ულამაზესი ლამაზი ამინდი გვაცილებს. კუნძული ათენიდან 27 კილომეტრითაა დაშორებული და გზა 45 წუთი გრძელდება. ესეც კუნძული ეგინა. ჩამოვედით ზუსტად 1 საათი და 10 წუთი ვიმგზავრეთ. ძალიან კომფორტულად ვიმგზავრეთ და არის ადგილები რომ შეგეძლია წამოწვეკიდეს, დაიძინო და ესეთი საყვარელი გარემო დაგვხდა. ეხლა ეს ითვლება ერთ-ერთ დიდ კუნძულად. ზოგადად საბერძნეთს უამრავი კუნძულები აქვს და ითვლება ერთ-ერთ დიდ და ძველ კუნძულად, ისტორიულ კუნძულად ითვლება და დავათვალიერებს ცენტრსაც და სანაპიროსაც. ესეც კუნძული ეგინას შიდა ქუჩები. ახლა ცენტრისკენ მივდივართ. ლამაზი კუსკუსური წყნარი, 7 მოწესრიგებული გარემო არის, ხალხიც ესეთი საყვარელი, ენერგიული. კუნძულზე ხარობს ზეთისხილი, ნუში, ლეღვი, მაგრამ ამ კუნძულის საფირმო მცენარეს მაინც ფისტა წარმოადგენს. ადგილზე უგემრიელესი ზღვის თევზაულობა დავაგემოვნეთ და კუნძულის ვიწრო ქუჩებში გავისეირნოთ. კუნძული ეგინა კიდევ იმითაა ცნობილი, რომ აქ დამზადდა ევროპის პირველი ვერცხლის ხურდაფული, რაზეც აფროდიტესთვის წმინდა ზღვის ცხოველი კუ არის გამოსახული. ის ძველი წელთაღრიცხვით 550 წელს შეიქმნა. ზაფხულში ჩასვლა, რა თქმა უნდა, ბევრად სასიამოვნოა, რადგან კუნძულს აქვს ასევე ბევრი ლამაზი სანაპირო და კამკამა ზღვის წყალი. საღამოს იგივე გემით დავბრუნდით დედაქალაქ ათენში. აი, ასეთ სანაპიროებზე გამოსვლა ყოველთვის არის ძალიან კარგი აზრი. იმიტომ რომ ისეთი სუფთა ჰაერი არის, ისეთი განსაკუთრებული, სპეციალური, სასიამოვნო ჯანსაღი, რომ აი უნდა დაჯდე, შვიდად გაატარო შენი დრო, ისიამოვნო და დაიღო და მერე დაბრუნდე.